რომლებიც ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის დიდ დროს აწაგართმევთ მინდა წარმოგიდგინოთ ნაზი შამანაურის სახელობის ოქროს მედლები მე გაჩვენებთ პირდაპირ ამ მედლებს არის სამ სხვადასხვა ფერში შესრულებული იგი ძალიან საინტერესო ნიმუში გამოვიდა წელს და სამი სხვადასხვა ფერი გამოყენებულია იმიტომ რომ მაინც ჟურნალისტები არიან განსხვავებულები ერთმანეთისგან არც ერთი თქვენგანი ანუ ჩვენგანი ერთმანეთს არ გავს აი ეს არის წითელ ფერში მაგრამ სამივე ამავდროულად არის ერთნაირი ანუ სამივე მედალზე გამოსახულია ჩიტი თავისუფლების სიმბოლო ამ მედლის ესკიზის ავტორია ცნობილი მხატვარი ზაზალოდია ასევე მე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია რომ ძალიან საინტერესო ადამიანებმა მხატვარ დიზაინერებმა შექმნეს ეს მედალი უკვე წელს ანუ სხვა ვარიანტი შემოგთავაზეს გასულ წელს იყო მინანქარსა და ოქროში წელს არის მოზაიკასა და ოქროში წარმოდგენილი ეს მედალი ნატა თარხანმოურავი, მაია ქუთათელაძე, თეონ ალხაზიშვილი ესენი არიან მხატვარ დიზაინერები რომლებმაც წელს შექმნეს ნაზი შამანაურის სახელობის ოქროს მედლის ეს ვარიანტი ნაზი შამანაურის ოქროს მედალი შარშან გადაეცა სამ ჟურნალისტს ნომინაცია ითვალისწინებს არა მარტო იმას რომ ჟურნალისტი წერდეს სტატიას ანუ მუშაობდეს მის პროფესიაში იღებდეს ფილმებს ჩვენი მთავარი კრიტერიუმი არის რომ ამ ჟურნალისტს ამავდროულად უნდა ჰქონდეს კაფიოდ ჩამოყალიბებული მოქალაქეობრივი პოზიცია ანუ ეს მედალი ითვალისწინებს იმასაც რომ ჟურნალისტი უნდა იყოს აქტიური საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც ის უნდა იბრძოდეს ადამიანის უფლებების დასაცავად და ჩვენ ვიცით რომ ამ 9 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ქართველი ჟურნალისტი ვაშკაცურად მამაცურად და გაბედულად უპირისპირდებოდა რეჟიმს სწორედ ასეთი ჟურნალისტების სტიმულირებისთვის წახალისებისთვის არის შექმნილი ეს ოქროს მედალი და თქვენიცით რაოდენ ტრაგიკული იყო ნაზი შამანაურის ბედი ახალგაზრდა ქართველი ჟურნალისტი საბჭოთა რეჟიმმა აწამა ფსიქიატრიულ კლინიკაში დედასთან ერთად გამოამწყდია ეს იყო პრაქტიკულად ორი ადამიანის წამება და 1983 წლის იანვარში ნაზი შამანაური ცემისგან და წამებისგან ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გარდაიცვალა ჩვენი ობიექტივის მიზანი ობიექტივი ამ პროექტის ავტორი არის ის რომ საქართველოში აღარასდროს არ განმეორდეს ასეთი ფაქტი საქართველოში არც ერთი ჟურნალისტი აღარ აწამონ მისი საქმიანობისათვის სიმართლისათვის და ძალიან წუხვართ მაგრამ რეალობაა ისიც რომ ნაზი შამანაურს საბჭოთა რეჟიმმა მიაკერა ცნობილი იარლიყი მას გიშს უწოდებდნენ დღესაც ბევრი ადამიანია ისეთი დარჩენილი რომელიც ამბობს რომ ნაზი შამანაური იყო გიჟი ანუ ჩვენი კიდევ ერთი მიზანი გახლავთ ის რომ დავანგრიოთ ეს იარლიყები ნაზი შამანაურის გარშემო და საზოგადოებას უთხრათ რომ ნაზი შამანაური იყო აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანი რეჟიმა ის აწამა მისი პროფესიული საქმიანობის გამო ეს იყო იარლიყი რომელიც მას ხელოვნურად მიაკერეს და ჩვენი ყველასი ჟურნალისტების ალბათ მოვალეობა ის არის რომ დავიცვათ ერთმანეთი დავიცვათ ისეთ პირობებში როდესაც ბოროტი სისტემაა ქვეყანაში და ღმერთთან უკნას როდესმე კიდე ვიყოს ასეთი რეჟიმი და სისტემა ჩვენს სამშობლოში და სახელმწიფოში და შევქმნათ ნორმალური სივრცე ჟურნალისტური საქმიანობისათვის ჩვენ დღეს არ შეგვიძლია დავასახელოთ იმ ჟურნალისტების ვინაობა რომლებიც უკვე არიან გამარჯვებულები გეტყვით რომ ობიექტივმა იანვრიდან დღემდე სხვადასხვა ტიპის გამოკითხვები ჩაატარა ჩვენ ეთერში პირდაპირ ეკავდნენ ადამიანები და ასახელებდნენ ნომინანტებს 50-ზე მეტი ქართველი ჟურნალისტი მონაწილეობდა ამ კონკურსში ანუ საზოგადოებამ დაასახელა ეს ჟურნალისტები ამის თქმა მინდა პარალელურად ვაწარმოებდით ქუჩის გამოკითხვებს, სატელეფონო გამოკითხვებს, გამოიკითხნენ ცნობილი ადამიანები და მე ძალიან მიხარია, რომ არის დასახელებული ერთ-ერთი ტელეარხის ძალიან ცნობილი ჟურნალისტი, ერთ-ერთი სააგენტოს და ასევე გაზეთის ცნობილი ჟურნალისტი და კიდევ ერთი საინფორმაციო ანალიტიკური პორტალის
ჟურნალისტი, ყველა მათგანი ცნობილია ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ მათ თქვენ უკვე იხილავთ 10 ივლისს საღამო 7 საათზე მერა ბერძენიშვილის ცენტრში კუსტმასთან იქ ჩატარდება ამ მედლების გადაცემის ცერემონია. ჩვენ ვეპატიჟებით ჩვენს კოლეგებსაც, ვეპატიჟებით საზოგადოებას და ეს არ იქნება პომპეზური საღამო, ეს იქნება შეხვედრა ნაზი შამანაურთან, რომლის დაბრუნებაც ჩვენ გვინდა საზოგადოებაში და ჩვენ გვინდა ასევე წარმოგიდგინოთ ობიექტივის მიერ გამოცემული მეორე წიგნი. ეს არის ბატონი შოთა ჭინჭარაულის რედაქციით გამოცემული წიგნი. შოთა ჭინჭარაულმა პირველად გამოსცა ნაზი შამანაურის დღიურების სახელწოდებით ჩემი სიმართლე ჩემი მტერია. შარშან ჩვენ გამოვეცით სხვა დიზაინით შესრულებული ეს დღიურები, წელს ჩვენ უფრო ნათელი ფერები მივეცით ამ წიგნს და არის გამოსახული ასევე ლოგოც ამ წიგნზე. სამი ჟურნალისტი. წელს ვინ გაიმარჯვა, მე ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ 10 ივლისს იქნება ცნობილი. შარშან გაიმარჯვეს ელისო ჩაფიძემ, ნანა ფაჟავამ და ნანა ლეჟავამ. და სამივე მათგანს გადაეცა ნაზი შამანაურის სახელობის ოქროს მედალი. დიახ. კითხველი ტელემაყურებელი საზოგადოება, გამოკითხები მეკითხავთ, რომ წარმოებდა ქუჩებში, ცხალხრავალ ადგილებში, მეტროსადგურებთან, ბაზრობებზე, საერთოდ მთელი ქალაქის მასშტაბით და ასევე სხვა ქალაქებში საქართველოს. ესკიზის ავტორი არის ზაზა ლოდია და წელს მედლის ეს ვარიანტი შეასრულა მაია ქუთათელაძემ, ნატა თარხანმოურავმა, თეონა ალხაზიშვილმა. შარშან, ანუ ავტორი ესკიზის ერთი და იგივე რჩება, უბრალოდ წელს დიზაინი შევცვალეთ და შეიცვალა დიზაინერთა ჯგუფი. თქვი მე უკვე გავიმეორე, პრობლემა არ არის. ეს გაიმართება კუსტმასთან მერაბ ბერძენიშვილის კულტურის ცენტრში საღამოს 7 საათზე 10 ივლისს. ჩვენ ფიქრობთ ამ პროექტის გაფართოებაზე. წელს პირველად მოხდა, რომ პროექტს ყავს მხარდამჭერი დუშეთის მუნიციპალიტეტის სახით. ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას დუშეთის მუნიციპალიტეტთან, მოგეხსენებათ, ნაზი იყო წარმოშობით დუშელი, რომ გადმოგვეცეს ნაზი შამანაურის საცხოვრებელი სახლი, ან შევიძინოთ, ან ერთობლივად მოხდეს ამ სახლში მუზეუმის ამოქმედება. ჩვენ გვინდა, რომ დუშეთი იქცეს ქართული ჟურნალისტიკის ცენტრად, მოვაწყოთ ეს სახლ-მუზეუმი, იქ იყოს შეხვედრები, ტრენინგები ჟურნალისტებისთვის, უბრალოდ ჩაბატკვირას ავიდეთ და შევხვდეთ ერთმანეთს, დავისვენოთ და ვისაუბროთ. და თუ ეს პროექტი გამოგვივიდა, ცხადია, ძალიან გაგვეხარდება ყველას და ჟურნალისტებსაც ექნებათ საშუალება, რომ უკეთესად გაიცნონ ერთმანეთი. უცხოელი ჟურნალისტები, რომლებიც გვესტუმრებიან, ასევე შეგვიძლია ავიყვანოთ ამ სახლ-მუზეუმში, რომელსაც პატარა სასტუმროც ექნება გვერდით. და მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტის განხორციელება არ იქნება რთული, თუ დაინტერესებული სპონსორებიც გაგუჩნდება. სამწუხაროდ დღეს ასეთი სპონსორები ამ პროექტს არ ყავს, სრულად თავიდან ბოლომდე პროექტს ახორციელებს ობიექტივი. არა, ძალიან გთხოვთ. არა, მე ვფიქრობ, მე მაგალითად ძალიან ბევრი მყავს ჩემი კოლეგა, ბევრად ჩემზე უკეთესი, რომლისთვისაც მომეტება ეს ოქროს მედლები და ზუსტად ეს არის ამ პროექტის დატვირთვა, რომ ჩვენ ვართ იდეის ავტორები და ბრეჟნევის დრო არ არის, რომ ჩვენვე დავიკიდოთ ეს მედლები, ხო? მით უმეტეს, როცა გარშემო არის ამდენი ჟურნალისტი მართლა დამსახურებული, რომელსაც ეკუთვნის ეს მედალი. ჩვენი მიზანია ჩვენი კოლეგების წახალისება და მათი მხარდაჭერა. მეორე,
საინფორმაციო ანალიტიკური პორტალიდან არის მესამე ნომინანტი. Nana Pajava, Nana Lejava, Eliso Chapidze. Ძალიან დიდი მადლობა ყველას გეპატიჟებით 10 ივლისს საღამო 7 საათზე კუსტმასთან მერა ბერძენიშვილის კულტურის ცენტრში და მცირე ტირაჟით მოახერხეთ ჩვენ ამ წიგნის გამოცემა, მაგრამ ყველა ჟურნალისტს ეს წიგნი დაურიგდება. მერწმუნეთ, რომ მართლა ძალიან სევდიანი ამბებია ამ წიგში მოთხრობილი, ყველა ჟურნალისტის მის ცხოვრებაში აუცილებლად გამოადგება. ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის.